მეფე დავით აღმაშენებელი ქართველებისთვის განსაკუთრებით საყვარელი მეფეა. თუმცა არსებობს ფაქტები, რომლებიც ამ გენიალურ მეფეს კიდევ უფრო შეგაყვარებთ. ვიცოდეთ და გვახსოვდეს ის. 16 წლის უკვე სახელმწიფოს მართავდა. 20 წლის ამ მურჩი ფეოდალები დაამარცხა და საქართველოს გამტკიცება დაიწყო. 26 წლის ამ თურქებს ხარკი შეუწყვიტა და მიანიშნა, რომ უკვე დამოუკიდებელი მეფე იყო. 27 წლის ამ ქვეყნიდან სელჩუკების განდევნა დაიწყო. 29 წლის ამ კახეთერეთი საქართველოს შემოუერთა. 30 წლის ამ ქვეყნის ეკონომიკა იმ დროინდელ მსოფლიოში ყველაზე მზარდი გახადა. 31 წლის ამ ძირეული საეკლესიო რეფორმა განახორციელა. 32 წლის ამ სამხედრო რეფორმა დაასრულა. ჯარი ახალ სტანდარტებზე აიყვანა, რომელსაც 100-ზე მეტი ომი არ წაუგია. 34 წლის ამ სამართლის რეფორმა განახორციელა. შემდეგ წლებში ერთმანეთის მიყოლებით თურქ სელჩუკებისგან გაათავისუფლა საქართველოს კუთხეები და ქალაქები, ასევე მეზობელი ტერიტორიები და ქვეყანას შეუერთა ისინი. 48 წლის ასაკში მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და უთანასწორო ბრძოლა მოიგო. მისი სამხედრო მიმართვა კი საუკეთესოთა შორის შევიდა. 59 წლის ასაკში საქართველოს თბილისი დაუბრუნა, რომელიც რამდენიმე საუკუნე მუსულმანებს ეკავათ. შემდეგ წლებში დავით აღმაშენებელმა თითქმის მთელი სამხრეთ კავკასია დაიკავა. 52 წლის ასაკში გარდაიცვალა. ვერ დაიტევს ეს ჩემი მოკლე ვიდეო დავით აღმაშენებლის ღვაწლზე საუბარს. ჩვენი ერი ბედნიერია, რომ დავით აღმაშენებლის ღირსი გახდით. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი ფაქტები საქართველოდან, რათა მეტი გაიგო შენი ქვეყნის შესახებ.